იმ შემთხვევაში თუ სატენდერო დოკუმენტაცია შეიცავს რაიმე ბუნდოვან ჩანაწერს, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს უფლება აქვს მოსთხოვოს შემსყიდველ ორგანიზაციას სატენდერო პირობების განმარტება. ამისთვის სისტემაში ჩაშენებულია კითხვა-პასუხის მოდული, რომელიც სტანდარტულად განთავსებულია სატენდერო დოკუმენტაციის გვერდის ბოლოში. გახსოვდეთ, რომ სისტემაში ავტორიზებულ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს კითხვა-პასუხის მოდულით კითხვის დასმა შეუძლია მხოლოდ მაშინ, როდესაც ტენდერის სტატუსია გამოცხადებულია, ანუ მანამ, სანამ ტენდერში დაიწყება სატენდერო წინადადებების მიღება. ასევე გახსოვდეთ, რომ განმარტებას ექვემდებარება მხოლოდ დოკუმენტაციაში უკვე არსებული პირობები. ანუ შემსყიდველს არ აქვს უფლება თავისი განმარტებით სატენდერო დოკუმენტაციაში გააჩინოს რაიმე ახალი პირობა. შემსყიდველი ვალდებულია გასცეს თქვენ კითხვას პასუხი არაუგვიანეს მომდევნო სამუშაო დღისა. ამასთან, განმარტება არ უნდა იყოს ბუნდოვანი და კონკრეტულად უნდა პასუხობდეს დასმულ შეკითხვას. მიღებული განმარტებით შესაძლებელია იხემძღვანლოს ნებისმიერმა სხვა დაინტერესებულმა პირმაც, ვინაიდან კითხვა-პასუხის მოდულის მეშვეობით დასმული კითხვები და მათზე გაკეთებული განმარტებები არის საჯარო. შესაძლებელია კითხვა-პასუხის მოდულში დასმული კითხვების და მოთხოვნილი დაზუსტების შედეგად გამოვლინდეს სატენდერო დოკუმენტაციის ნაკლოვანება, რასაც შეიძლება მოყვა შემსყიდველის მიერ სატენდერო დოკუმენტაციის ჩასწორება ან უკიდურე შემთხვევაში ტენდერის მიმდინარეობის შეჩერება. ამ ეტაპზე ელექტრონულ სისტემაში კითხვის ავტორის ვინაობა ანონიმურია, ვიდრე სატენდერო წინადადების მიღება არ დასრულდება.